ქედის მუნიციპალიტეტის გამგებლის თანამდებობა კვლავ ვაკანტურია მუნიციპალიტეტის საკრებულო თანამდებობაზე კონკურსი 4 ოქტომბერს გამოაცხადა კონკურსი გამოცხადა გამგებლის მოადგილეების თანაშემწეების და საზოგადოებასთან და მასმედიასთან ურთიერთობის პოზიციებზეც 7 ვაკანსიაზე გამოცხადებულია კონკურსი კონკურსი გამოცხადა 4 ოქტომბერს პირველი ეტაპი ჩატარდება 21 ოქტომბერს ტესტირება ა 25-ში გვექნება ვინც პირველ ეტაპს განალახავს იმ აპლიკანტებთან მეორე ეტაპი ანუ საბოლოო გასაუბრება. ფაქტს მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი პოლიტიკურ გადაწყვეტილებად მიიჩნევს დავით დუმბაძის თქმით მისთვის გაუგებარია რატომ შეიცვალა საკრებულო აზრი მაშინ როდესაც 25 დღის წინ იგი გამგებლის თანამდებობაზე ამავე უწყებამ აირჩია. კონკრეტულად არ შემეძლია რა პოლიტიკური მოსაზრებით ისარგებლა ბატონმა ბადრი დიასამიძემ ან მისმა მოადგილემ ჯემალი შარაძემ რომელიც რატომღაც ცდილობდა რომ ამ თანამდებობაზე უნდა ყოფილიყო აუცილებლად ნაციონალური პარტიის წევრი და არა სხვა პარტიის წარმომადგენელი. იგი ასევე ამბობს რომ ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ ორგანული კანონის 53 მუხლი დაირღვა რადგან კონკურსის გამოცხადება გამგებელთან უნდა ყოფილიყო შეთანხმებული რაც არ მომხდარა. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ჯემალ შარაძის განცხადებით კონკურსი გამგეობაში ყოველწლიურად ტარდება და ამის შესახებ ინფორმაცია გამგებლის მოვალეობის შემსრულებელსაც ჰქონდა. ქედის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ვალდებული იყო ამ თანამდებობებზე ვაკანსიის კონკურსის გამოცხადების საკითხი შეეთანხმებინა მათივე მიღებული 2013 წლის 19 ივნის მათ მიერ მიღებული დადგენილების მე-12 დადგენილების თანახმად შეეთანხმებინა გამგებელთან რაც დაარღვიეს. კონკურსის გამოცხადება არის საკრებულოს თავმჯდომარის ერთპიროვნული უფლება და ეს არავისთან არ შესათანხმებელი არ არის. გაჩნდა ვაკანსია, თავმჯდომარეს სრული უფლებამოსილება აქვს მიიღოს გადაწყვეტილება. ასე რომ ეს არავისთან არ თანხმდება და ვინ სიტყვიერად რა შეუთანხმდა მას, ეს ჩემთვის გაუგებარია. როგორც გახდა სასწრაფოდ გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის დანიშნვა, ასევე გახდა კონკურსის გამოცხადება. ჩვენ მიუთითეთ იქ, რომ ეს ადრე თუ გვიან მოხდება, აუცილებლად გამოცხადდება კონკურსი. შარაძე ასევე აცხადებს, რომ წამყვან თანამდებობებზე პიროვნებები კონკურსის წესით უნდა ინიშნებოდნენ. შეგახსენებთ, რომ კონკურსი 4 ოქტომბერს გამოცხადდა და განცხადების მიღების ვადა 25 ოქტომბერს იწურება. კონკურსანტები პირველ ეტაპზე ტესტირებას, ხოლო შემდგომ საკრებულოს თავმჯდომარესთან გასაუბრებას გაივლიან.